ზუგდიდის მაცხოვრის კარის ეკლესია მე-14 საუკუნით თარიღდება. თუმცა არქიტექტორები და ხელოვნებათმცოდნეები მას უფრო ადრინდელად, ანუ მე-10 საუკუნის ძეგლად მიიჩნევენ. მაგრამ რადგანაც ტაძრის ისტორია თითქმის არ შემონახულა, ერთადერთი და ძირითადი წყარო, რომელსაც ვეყრდნობით, ექვთიმე თაყაიშვილის მიერ აღწერილი ცნობებია, სადაც ნათქვამია, რომ ზუგდიდში მაცხოვრის გორაზე დგას ულამაზესი ტაძარი, რომელიც მთელ ქალაქს მაღლიდან დაყურებს. არის თითქმის ერთადერთი მონაცემი წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის, ექვთიმე თაყაიშვილის სამეგრელოში მოგზაურობისას მას აქვს ესეთი ჩანაწერი გაკეთებული, რომ მოინახულა ძალიან ლამაზი არქიტექტურული სტილით ნაგები ეკლესია სამეგრელოში, მანცხვარკარად წოდებული, რომელიც აშენებული არის მე-14 საუკუნეში. მკვლევარ აბესალომ ტუღუშის მიერ მოძიებული მასალებიდან ირკვევა, რომ ტაძარი ადრე წმინდა გიორგის სახელობის ყოფილა. სახელწოდება მაცხოვრის კარი, ანუ მანცხვარკარი, როგორც ჩანს, იმის გამო დაერქვა, რომ იგი მდებარეობს მაცხოვრის კარის გორაზე, რომელიც ადრე ისტორიული ზუგდიდის ძირითად ნაწილს წარმოადგენდა. ის აზრი, რომ სახელწოდება ზუგდიდი მომდინარეობს მისი გეოგრაფიული სახელწოდებიდან, როგორც მას პლატონ იოსელიანი აღნიშნავს, სიტყვით იგი ნიშნავს ზურგდიდს. ესე იგი, მაღალი ბორცვიანი ადგილი. რახან სახელწოდება მიიღო ამ ადგილმა ზუგდიდისა, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს მართლაც ბორცვიან ადგილთან იყო დაკავშირებული და ამ ბორცვიან ადგილამდე მივყავართ მაცხოვრის გორას, ამაღლებულ ადგილს. მასვე იზიარებს რაფიელ ერისთავი, რომელიც რამოდენიმე წელი ცხოვრობდა ზუგდიდში და ძალიან დაინტერესებული იყო აქაური მოსახლეობით, წეს-ჩვეულებებით და ძალიან ბევრი შრომა აქვს დაწერილი, რუსულად არის მისი ნაშრომი დაცული ზუგდიდის ეტიმოლოგიის შესახებ. ზუგდიდის შესახებ რამოდენიმე ვერსია არსებობს და ძალიან ბევრი ამბობს, რომ ის ზურგდიდიდან მომდინარეობს, მაგრამ მე მაინცა და მაინც ამას არ ვეთანხმებიო. და აქ წერს, რომ იმ ადგილასო, სადაც გორა არისო, გაშენებული ყოფილაო სოფლის ქვის ეკლესია. იგულისხმება მაცხოვრის ეკლესია. აი ამას ამატებს რაფიელ ერისთავი პლატონ იოსელიანის მოსაზრებას. და ხოლო შემდეგ უფრო დაბლა ქართულ სიტყვაში არის სუგია, ნახსენები. საინტერესოა, როგორ განმარტავს სულხან საბა აი ამ სიტყვის მნიშვნელობას. ზუგია ეს არის საკუმეველი, ასე განმარტავს სულხან საბა და ამბობს, რომ ზუგია არის საკუმეველი, სუნნელი, ხატ-თაყვანის ცემის მეტაფორა. როგორც დღეს არის, აი ეს დანიშნულება ქონდა საკუმეოს. და მაშინაც აი ამ გორაზე მარტო მაცხოვრის კარის ეკლესია არ ყოფილა, იქ პატარ-პატარა ეკლესიებიც ყოფილა თურმე. და მაცხოვრის კარის ეკლესია ყველაზე მაღალი ყოფილა მათ შორის და ამიტომ ივარაუდეს, რომ ეს სიტყვა ეტიმოლოგია ზუგია გამოყენებული იყო ზუგია დიდის მნიშვნელობით. ესე იგი, ერთი გამოყოფილი დიდი ეკლესია ყოფილა იმ პატარა ეკლესიებს შორის. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ის პატარა ეკლესიები ხისანი იყო და ჩვენამდე არ მოუღწევიათ. აი ასეთია საბას განმარტება. არის კიდევ ერთი მოსაზრება სუკდიდი, რომელიც სუკთან არის. სუკი ნიშნავს ამაღლებულ, მაღალ ბორცვიან ადგილს. ესეც სავარაუდებელია, რომ ვიფიქროთ. სუკდიდი, ესე იგი ამაღლებული ადგილი, ისევ მაცხოვრის გორამდე მივდივართ. და გამოდის, რომ ყველა მეცნიერი დასაყრდენს ასე თუ ისე მაცხოვრის გორას და მაცხოვრის ეკლესიას აძლევს. ეკლესია ჯვრის ფორმის მცირე ტაძარი ყოფილა, რომელიც რუსებმა გადააკეთეს და მიუშენეს ტოა. ამ დროს მოხდა სამრეკლოს დადგმაც. მშენებლობის დასრულების თარიღი ცნობილია. ეს იყო 1872 წელს. იცით ეს პერიოდი, ეგზარქოსობის პერიოდი, ესე რომ ვთქვათ, როდესაც უკვე რუსები მართავდნენ, უხეშად წერეოდნენ ჩვენ ეკლესიის საქმეებში და მართავდნენ კიდევაც. მათ მოავშენეს ამ ეკლესიას ისეთი ნაწილი, სტოა და დაადგეს ზემოდან სამრეკლო. აი ეს ნაწილი, რომელზეც სამრეკლო დგას ახლა, არის
რუსების მიერ მოშენებული და როგორც ეტყობა დასრულებული ამშენებლობა 1872 წელს ერთ წარწერა არის გაკეთებული კედელზე. რაც შეეხება ტაძრის მოხატულობას, ის შემორჩენილი არ არის. კედლები მთლიანად შეთეთრებული იყო, რაც იმ თავითვე მიგვანიშნებს, რომ ეკლესია აუცილებლად მოხატული იქნებოდა. რაც შეეხება მოხატულობას ეკლესიისა, არანაირად მოხსენებული არ არის ეს მოხატულობა ამ ეკლესიის. მაგრამ რადგან რუსების დროს ეს ეკლესია შეუთეთრებიათ კირით, სავარაუდოა, რომ ეს ეკლესია მოხატულიც იყო. და რუსებს ეს ძალიან ხშირად ჰქონდათ ეს მეთოდი, ძალიან ბევრ ეკლესიაში, საქართველოში თითქმის ყველა კუთხეში სპობდნენ ამ ძველი ქართული ხატწერის ნიმუშებს და ათეთრებდნენ ხოლმე კირით და შემდგომ რუსული სტილით ზეთოვანი საღებავებით ხატავდნენ, მაგრამ აქ არც რუსული იყო შემორჩენილი, მაგრამ შეთეთრებული ნამდვილად იყო და ეტყობოდა, როდესაც ჩვენ ნელა-ნელა დავიწყეთ ამ ეკლესიის მოხატვაზე ფიქრი და თავიდან შევადგარდა კედლები. მოხატულობა, რომელიც ტაძარს ამჟამად ამშვენებს, 90-იან წლებშია გაკეთებული. ეკლესია ორ ეტაპად მოიხატა. მხატვრობასთან ერთად გამოიცვალა იატაკიც და მოზაიკური ფილები დაიგო. გამოიცვალა კანკელი და საკურთხეველიც. მოიხატა ესე ვთქვათ ორ ეტაპად. პირველი ნაწილი ეს იყო ეკლესიის საკურთხეველი. მოხატა მხატვარმა ხატწერმა დავით ყიდაშვილმა. შემდგომ გარკვეული ესეთ ფინანსური პრობლემების გამო ვეღარ მოხდა მოხატულობის გაგრძელება და შემდგომ უკვე ეკლესიის მოხატულობა დაამთავრა დღეს უკვე არქიმანდრიტმა დოროთ. მაშინ როდესაც ის ამ ეკლესიას ხატავდა, ეს არ იყო სამღვდელო ხარისში და უანგაროდ ესე ემსახურებოდა იმ ეკლესიას, რომელშიც გაიზარდა. ათეისტობის პერიოდში ტაძარში ღვთისმსახურება ოფიციალურად შეწყდა, თუმცა ტაძრის ბოლო მღვდელმსახური არქიმანდრიტი თეოფანე ჯგუშია, რომელიც აქვე ახლოს ცხოვრობდა, ტაძარში თითქმის 40 წელი მალულად დადიოდა და საეკლესიო რიტუალებსაც მალულადვე აღასრულებდა. მამა თეოფანე 1958 წელს გარდაიცვალა. ამის შემდეგ ეკლესია ფაქტიურად მიტოვებული იყო. იცით, ეს დევნის პერიოდში არ შეიძლებოდა ესეთი მსახურება პირდაპირ აღსრულებულიყო ეკლესიებში. მსახურობდა აქ არქიმანდრიტი თეოფანე ჯგუშია, რომელიც აქვე არის დაკრძალული ახლოს სასაფლაოზეც. ის აქ ჩუმჩუმად მოდიოდა ხოლმე ღამე, თვითონ ასრულებდა მსახურებას და ესევე შემოპარვით ქურდულად ახერხებდა, რომ ხალხი მოენათლა ტაძარში. ეს გარდაიცვალა 1959-ში, 58-ში ზუსტად, მას მერე ფაქტურად ეკლესია ისე იყო. შემდგომ მისი გახსნის დღიდან თავისთავად არის უკვე მსახურება და მადლობა ღმერთს, ყავს ესეთი ძლიერი, ლოცველი მრევლი. კომუნისტების მმართველობის დროს ეკლესიას საფრთხე ბევრჯერ დაემუქრა. ზოგს აქ საამქროს გახსნის სურვილი ამოძრავებდა, ზოგმა კიდევ სასაფლაო თითქმის ტაძრის ღურბთან შემოაკავა. ცდელობები იყო, რომ ამ ეკლესიაში გახსნილიყო სხვადასხვა სახის რაღაც, ასე ვთქვათ, სახელოსნოები, ცეხებს რომ ეძახოდნენ მაშინ. უნდათ აქ გაეხსნათ შედუღების ცეხი, კიდევ სხვა კიდევ უამრავი კეთილი ხალხის წყალობით, მაშინ პირდაპირ არაფერი შეიძლებოდა წინააღმდეგობის გაწევა, მაგრამ იცოდა ხალხმა როგორ დოკუმენტაცია უნდა წაედინათ, ასე ვთქვათ, რომ დამაჯერებელი ყოფილიყო თუ რატო არ შეიძლებოდა აქ დაუშვათ ამ ელექტროშედუღების გახსნა. ძირითადი მაშინ პრობლემა დასახელებული იყო ვენტილაციის უქონლობა და ის რომ ეს ვენტილაცია რო აქ აკეთებულიყო ძალიან ძვირი დაждდებოდა და ამიტომ რენტაბელური არ იყო აქ და ესეთი უამრავი რაღაცები კეთდებოდა ხოლმე. რითაც თვითონ ეკლესიაში შიგნი არაფერი არ ყოფილა ესეთი გახსნილი, უბრალოდ იყო დახურული და შემდგომ ცდილობდნენ რომ ეს სასაფლაოები ისე ახლოს მოეტანათ ეკლესიასთან, იმდენად შემოჯარული ყოფილიყო, რომ კარიც კი არ გაიღებულიყო, მაგრამ თვითონ ხალხს ძალიან შეეშინდა
ეკლესიასთან თავისი საფლავების ძალიან ახლოს მოტანს. თუნდაც ეცხედა და 2-3 მეტრში არის, მაგრამ იმდენად ახლოს არ მოწიეს მაინც, რომ თუმცა საბუთებით მიწა ისეა გაცემული, რომ პირდაპირ აი ეკლესიიდან 9 მეტრში 1 მეტრში უკვე მისი ღობე თავისუფლად შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ თვითონ ადამიანებმა დაიხიეს უკან რაღაც ღვთისწყალობით და ღვთის შიშისა და პატივისცემის გამო. დღეს აი ესეთი ძალიან პატარა ადგილია უკვე საკურთხევლის მხრიდან დარჩენილი ლიტანიობის შესრულების დროს ცოტაზე მეტად ჭირს იქ მოძრაობა. მაგრამ მადლობა ღმერთს მაინც ხერხდება და გვაქვს ეს საშუალება. ამჟამად ეკლესია კვირაცხოვლობის სახელობისაა, რადგან ტაძარს საკუთარი დღესასწაული უნდა ქონოდა, ამიტომაც ცხუმ-აფხაზეთის ეპისკოპოსმა მიტროპოლიტმა დანიელ დათუაშვილმა ის აღდგომის მეორე კვირის, ანუ კვირაცხოვლობის სახელზე 1996 წელს აკურთხა, როცა იგი ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიას მართავდა. ტაძრის დღესასწაულიც ამ დღეს იზეიმება. 1998 წლის 19 დეკემბერს ნიკოლოზობის დღესასწაულზე მეუფე გერასიმეს ლოცვა-კურთხევით მამა გიორგი ჯგუშიამ მღვდლად იკურთხა. ახლა ტაძარს ის წინამძღვრავს მღვდელსახურ გიორგი გულორდავასა და დიაკონ ლუკასთან ერთად. აუდივართ მრევლს და უწდებით. დღეს იმდენი ტაძარია, ეგ უკვე ღვთისწყალობით მშენებარე, ძალიან მალე უნდა დასრულდეს. შეიძლება ისეც მოხდეს, რომ მარტოს დარჩეს კაცი. თუ კი ის ტაძარი სიჩქარა გაიხსნება, რომ მღვდელსახური შეიძლება ისევ არ იყოს და ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი ჩქარი ტემპებით ხდება ეკლესიების მშენებლობა და საინტერესოა ისიც, რომ ნებისმიერ ეკლესია რომელიც შენდება ერთ თვეში უკვე სავსეა და უკვე ვეღარიტევს მრევლს. ეს არის ძალიან დიდი იმედი და ძალიან დიდი სიხარული იმ მომავლისადმი, რომელიც გვაქვს, რომ ეკლესია იქნება ეს ბავშვები, ეს ახალგაზრდა, რომელიც მოდის, გაიზრდებიან და იქნებიან მართლმორწმუნე და კეთილმსახური ქართველები. ტაძარს ყურადღებას ღვთისმიერი ხალხი მაშინაც აქცევდა, როცა ეს საქმე ყველას ეკრძალებოდა. შიგნით ვერავინ შედიოდა, თუმცა გარედან სარეველა მცენარეებისგან მას კეთილი ხალხი ათავისუფლებდა. ამ ხრივ განსაკუთრებული წვლილი იპოდიაკონ ალექსი კოდუას ოჯახსა და მონაზონ მარიამს მიუძღვით. ეს უკანასკნელი ეკლესიასთან ახლოს ნათესავის სახლში მხოლოდ იმიტომ ცხოვრობდა, რომ ტაძრისთვის ჩუმად მიეხედა. გადმოცემით ამ ტაძარს ჯგუშიების ეკლესიას ეძახდნენ. ირკვევა, რომ 1900 წლამდე ჯგუშიების გვარში 7 მღვდელი სამეგრელოს სხვადასხვა ტაძარში მსახურობდა. 1921 წლამდე კი ეს რიცხვი 12-მდე გაიზარდა. ჯგუშიები თვითონ ძალიან ბევრი იყო სამღვდელო პირი. აი 1890-დან 1900 წლამდე მე რაც მაქვს მოსახსენებელი შემონახული, მაშინ 7 მღვდელია მოხსენებული ჯგუშია გარდაცვლილებში. ერთ-ერთი იყო მოძღვარი დეკანოზი გიორგი ჯგუშია, რომლის შემოწირული სახარება დღესაც დადიანების ეკლესიაში არის დაბრძანებული ტრაპეზზე და მსახურება მისით მიმდინარეობს. 1900 წლიდან სადაც 14-15 წლამდე თუ 21 წლამდე ალბათ სანამ რაღაც საშუალება იყო, რომ მსახურება კიდე აღსრულებული იყო, კიდევ სადღაც 10-12 სასულიერო პირი ემსახურებოდა ჯგუშიების გვარს. ეს ყოფილა საერთოდ სამღვდელო გვარი, ესეთნაირად ჩამოყალიბდა. ჯგუშიების შერვაშიძეების შთამომავლები არიან. მათ რჯულში თავისებური კანონი ჰქონდათ, რომლის თანახმადაც ბიჭებს მღვდელმსახურებად ზრდიდნენ. მათ შტოში ერთ-ერთი გიორგი ჯგუშია მოძღვარი იყო. ლეგენდამ სხვადასხვა ვერსიები შემოგვინახა. ჯგუშიები იყვნენ შერვაშიძეები, ეს არის მურზაყან შერვაშიძის ძმის ჯიქუშია შერვაშიძის შტო. ეს ჯიქუშია შერვაშიძის შთამომავლები ყველანი, ვინც ესეთი ის ქონიათ შემოუღიათ ესეთი წესი მათ თავიანთვის, რომ თუ კი ბიჭი ეყოლებოდათ, ყველას დიდენ მღვდელმსახურად. და იმ ჯიქუშია შერვაშიძის შთამომავლები შემდგომ უკვე გახდნენ ჯგუშიები. და მსახურობდნენ კახეთში, კორცხელში, ზუგდიდში, ანაკლიაში, სამეგრელოს აი მთელ მაშინდელ თუ მაზრას ვიტყვით, მაზრაში თუ ეპარქიას ვიტყვით, მაშინ გურია სამეგრელოს ეპარქია იყო და მაშინ ძალიან ბევრ ეკლესია მონასტერში.
იყო ესეთი გადმოცემაც კი მე არსად ამის ისტორიული არ შემხვედრია რამოდენიმე ისტორიკოს ესაუბრე ერთმანეთს საფელი გაგონილიც არ ქონდათ ამის შესახებ ესეთი თქმულებასავით ეს უკვე გვარში რაღაცნაირად ჯგუშიებში ორი ძმა ჯგუშია რომელთაც ჩამობრძანებიათ გურიიდან ძალიან დიდი ხნით ადრე თვარანგელოზების ხატი და აქ აუშენებიათ ეკლესია ესე ამბობდნენ ამიტომ ეძახოდნენ ბოლო მღვდელმთავარი არქიმანდრიტი თეოფანე ჯგუშია იმ ადამიანთა რიცხვს ეკუთვნის ვინც სასწაულებრივი ძალით გადაურჩა ათეისტების რისხვას ის მოთმინებით იტანდა ყველა იმ დამცირებას და ტკივილს რასაც თითქმის ყოველდღე და თანაც სხვების დასანახად აყენებდნენ იცოდა ყველამ რომ ეს ადამიანი აქ მსახურობდა ჩუმად თუ ფარულად თუ ღიად როს საშუალებაც ქონდა იყო მცდელობა რომ მისთვის აი დაძალების ფორმით ისეთი ფორმით რაღაცნაირად ისე წვერი გაეპარსა ან განმოსილიყო მაგრამ არანაირმა ცდამ არ გამოიღო ვერაფრით ვერ შეაშინეს მას შვილები ორი ბიჭი ორივე ჯარში ქერჩში გაუგზავნეს შეგნებულად და გაგზავნიდან მესამე თუ მეოთხე დღეს უკვე ცნობა მოვიდა რომ ორივე დაღუპული იყო. არა და ისინი ისეთ ადგილებზე მუშაობდნენ, მათ გარკვეული დაცვითი მექანიზმი ჰქონდათ და შეეძლოთ რომ არ წაეყვანათ ამ სახურის ხალხი ომში, მაგრამ რადგან მღვდლის შვილები იყვნენ, ესე შეგნებულად ამას ქვია მოუკლეს ორი ბიჭი, მაგრამ არც ამით, არც სხვა რამით ის არ შეშინებულა. წელში ვერ გამწყდარი, სიმტკიცე შეურყეველი მოძღვარი სიცოცხლის ბოლო წუთამდე ღვთისთვის ლოცულობდა და მას ყველაფრისთვის მადლობას წირავდა. კახათში ცხოვრობდნენ ძალიან ბევრი ჯგუშიები, იქ იყვნენ დასახლებულები. კახათში მთელი ნათესაობის დასანახად, მთელი მსოფლის დასანახად შესვეს ვირზე და ატარებდნენ სოფელში და ესოდნენ ტალახს, რა ვიცი, ლანძღავდნენ უამრავი ისეთი რაღაც იყო, რომ რამენერად განმოსილიყო ეს ადამიანი, მაგრამ მან არ ქნა ეს. ამ დროს იქ გამოჩენილა ვინმე მასწავლებელი, ვიღაც სახელი არ მახსოვს სამწუხაროდ, გულორდავა გვარად. და ამ მასწავლებელს უთქვამს ეს იმდენად ჯიუტი კაცია, თქვენ მას ვერაფერს ვერ გააკეთებებთ ესეთ პირდაპირ დაძალების ფორმითო და მომეცით ეს კაცი მე და მე ვცდი რამენერად იქნებ მოფერებით ამ ადამიანს მოფერებით დავიყოლიო რომ უარი თქვას ამ თავის სრუმსახურებაზე. ერთი თვე ყოლი ამ კაცებში და მე უთქვამს რომ ნამდვილად ჯიუტი კაცი ყოფილა და ვერაფრით ვერ გადავაფიქრებიო და ესეთნაირად აი ამ მასწავლებელმა ესეთი სახით აცდინა ამ კაცს და არის და ესეთი პირდაპირ სახის დაცინვა და ცემა და რაღაც ძალადობა. კომუნისტების მიერ წლობით დაკეტილ ეკლესიას სოფელ ნარაზენიდან ყოველ შაბათ-კვირას ალიოშა კოდუას ოჯახი აკითხავდა. სწორედ ამ ადამიანს ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის 80-იან წლებში გაუჩნდა სურვილი, რომ ამ ეკლესიაში ღვთისმსახურება აღმდგარიყო. მაშინ ეს საქმე მთელ რიგ წინააღმდეგობასთან იყო დაკავშირებული. ბატონ ალიოშას ტაძრის გახსნის სურვილი გარკვეული ცხოვრებისეული ეპიზოდის შემთხვევის შემდეგ გაუჩნდა. დღეს ის ჩვენ შორის აღარ არის. თუმცა იმ პერიოდს ჩვენთან ძალიან მტკივნეულად მისი მეუღლე ქალბატონი გოგუცა იხსენებს. მეუღლეს ამიტომ სურდა იმის ეკლესიის გაყება, რომ გზაში რომ მიდიოდა, კაცი წაქცეულა, და არ მოგდეს არა საშველი. და იმ დროს მოვიდაო და ხელი მომკიდაო ამ წერიანმა კაცმა. ხო და ამაყენაო, ნუგეშინიაო, შენ რა ნუგეშინიაო, ადგა და წავიდა თავის გზას. ღმერთი იყო და იმან გადამარჩინაო თქვა. სინამდვილეს ღმერთი იყო ჩემთან და იმან გადამარჩინაო და იმის მერე ეკლესიაში ყოველთვის დადიოდა. სურვილი საქმეს არ შველოდა. თავარი იყო მოქმედება, გარისკვა, შრომა, ხალხს ეშინოდა მთავრობის, ეშინოდა დაპატიმრების, თუმცა მიზნისკენ მიმავალ გზაზე ტალღა მაინც აგორდა. ეს ერთი ეკლესია იყო და დაკეტილი იყო, მეორე დადიანების კარის ეკლესია იყო და თეატრი იყო. თეატრის ეკლესია იყო, საერთოდ ეკლესია თეატრის თოჯინებით ყავდათ ეს.
ხო და მოინდომა ამ გასმა რომ გავხსნი ეკლესიასო. გავხსნი ეკლესიას, მაგრამ ამას უნდა ოცეული და ყველას ეშინოდა. ვერავინ ხელს ვერ აწერდა, მაგრამ ისე მაინც მოაწერა ზოგიერთმა ხელი. ხელმოწერებმა ვერ გაჭრა. ზუგდიდიდან თბილისში სამინისტროში ეკლესიის გახსნის თხოვნით მისული ხალხი უკან ცივი უარით გამოისტუმრეს. სამინისტროში რომ მივედით, იქ ბევრი ისინი დახვდა ადამიანები. ხო და იქ თქვეს, რომ არ იქნება ეკლესია ზუგდიდში. გამოქვეყნო და გამოგვაცილეს, თქვა, რომ როგორც ყველაფრის ჭამა არ შეიძლება, ისე ყველაფრის თქმა არ შეიძლება. ზუგდიდში ეკლესია არ იქნება. ალიოშა კოდვა მაშინ პარტიული მუშაკი იყო. მორწმუნე ადამიანი რაიკომში დაიბარეს და სასტიკად გააფრთხილეს ამ საქმეს ჩამოშორებოდა. რაიკომის დივანმა უთხრა, ორსკამზე ჟომაო კოდვა არ შეიძლება, არც ვაპირებო უთქვა. და მომღია პარტიის ბილეთი და დაუდი. წმენა ყოველგვარ საქმეს ანაცვალა. პარტიის ბილეთი რაიკომის მდივნის კაბინეტში დატოვა და პროტესტის ნიშნად დაკავებული თანამდებობიდანაც გადადგა. ამის შემდეგ ოჯახს კრიტიკული დღეები დაუდგა. კოდუების ოჯახის წევრებს სასტიკად ავიწროებდნენ. ამოაგზავნიდნენ რაიკომიდან კაცს, აშინებდნენ ბავშვებს. ასე მამაშენი რომ მოკვდესო, პარსაც ვითომ ვეღარ ნახავდნენ ბავშვები, ასე ამნაირად. მაგრამ ის მაინც არ შეშინდა. საბოლოოდ ღვთისწყალობით ტაძარი 1987 წელს გაიხსნა. თუმცა ფარული დევნა ბატონი ალიოშას ოჯახის მიმართ ამის შემდეგაც არ შეწყვეტილა. ალიოშა კოდვა დიაკვნად აკურთხეს ამავე ტაძარში და ეწოდა მამა ალექსი. ეკლესიის გახსნიდან რამდენიმე წელიწადში მამა ალექსი გარდაიცვალა. მისი ოჯახი უფლის გზას დღესაც მიჰყვება. მორჩილება როგორც სათნოება შინაგან სულიერ მოღვაწეობას მოწადინებული ადამიანის სულიერი მდგომარეობაა. ასე იქცევიან ისინი, ვინც ღვთის გზას მიჰყვებიან. ზუგდიდის მაცხოვრის კარის ეკლესიაში ღვთისმსახურება ჩვეულებრივ აღესრულება. ტაძარს მრევლი ღვთისწყალობით მრავლად ყავს. მათ სჯერათ, რომ ეკლესიაში სანთელი არასდროს ჩაქრება და მიეცემათ ღვთიური ძალა იმისა, რომ შეიწყნარონ ერთმანეთი, როგორც ქრისტემ შეგვიწყნარა ჩვენ.